აგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად 17 საათი 58 წუთი და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი, ჩვენი მორიგი სტუმარი, მომღერალი, ყველასათვის საყვარელი მომღერალი, ქალბატონი თიკა მახალდიანი, რომელიც გვესტუმრა და იმყოფება უკვე არ დაიდარდო სტუდიაში და ჩვენი გადაცემის სტუმარია ფაქტიურად დღეს გვესტუმრა ახალი სიმღერით. მეც მოგესალმები თიკა, როგორ ახალ? კარგად, ძალიან ხვე. ძალიან კარგი, მეც კარგად. აი რაღაცა ამ სტატუსის შემდეგ მარტო ვიჯექი სტუდიაში ხალისობდი, რა ვქნა, რა ვქნა. აბა რა ხდება შენსკენ საინტერესო. აქვე მოდი დავაანონსოთ ისიც, რომ თიკა გვესტუმრა, ესე იგი ნინი წიკლაურის სიმღერით დღეს, რომელიც დაპრემიერდება, ანუ ავტორი იმ სიმღერის, რომელსაც თიკა ასრულებს, გახლავთ ნინი წიკლაური, რომელიც ცოტა ხნის წინ გაბედნიერდა და ჩვენ მას მიულოცავთ, ნუ მე პირადად მიულოცავ აუცილებლად და მოკლედ ნინი მოემართება ასევე ჩვენი სტუდიისკენ, არ დაიდარდოსკენ და რაღაცა ერთობლივი გადაცემასავით გამოგვივა, ხო? და სანამ მანამ ნინის ველოდებით და თქვენს ერთობლივ ნამუშევარზე ვისაუბრებდეთ, მე მაინტერესებს რა ხდება შენსკენ კარგი, საინტერესო. Ну, მეც გაუბედნიერდი ცოტა ხნისი. Да, ну, რა ვიცი, ეს ეიფორიაში ვარ ჯერ კიდევ და კარგია, გაბედნიერება. კი, ну, რა ვიცი, ჩემთვის ძალიან კარგია, ბედნიერი ვარ. გილოცავ და, რა ვიცი, ბედნიერებას გისურვებთ და გამრავლებას, აი საქართველოს ხო ესე ლოცავენ ხოლმე, რომ რაღაცა მატება ოჯახში, ალბათ ფიქრობთ კიდეც, ხო? კი, ну, ფიქრობ. სურვილი გაქვს. სურვილი მაქვს და როცა იქნება. ღვთისწყალობით კი ბატონო. რა თქმა უნდა. Да, ну, ახლა ჩავწერე სიმღერა ნინი და ესე. იცი რა, მაინტერესებს ვიღა ნინი რომ მოვა, ვკითხა, მაგრამ მე რაღაცა პირველად გავიგე მართლა, რომ ნინი სიმღერებს წერს, იმიტომ რომ ხო, ესე არავის არ მღერია ჯერ ნინის სიმღერა და რა ვიცი, მე მგონი პირველი ვარ, არ ვიცი ზუსტად. აი ნინი ჩემოგვიეცდა და მოდესალმე. მოდი კომფორტულად განთავსდი ხა სტუდიაში, შემდეგ მუა მუ და მისალმება. ხო, აი მან შეგიძლია დასკუპდელ ამაზეც. ხო და აი რაზე ვლაპარაკობდით ახლა ჩემო ნინი, იმაზე რომ რაღაცა მე გუშინ პირველად როცა გავიგე რომ თიკა მოვიდოდა ჩვენთან სტუმრად და მოგქონდა სიმღერა, მითხრეს რომ სიმღერის ავტორი გახლავთო ნინი წიკლაურიო და მე გამიკვირდა, ანუ ეს ნამდვილად არ ვიცოდი, ეს ჩემთვის რაღაცა სიახლე იყო, ის რომ ნინი წერს სიმღერებს და ჩემთვისაც ჩემთვისაც ანუ ეს არის პირველი სიმღერა ნინი კლავს მივესალმებით და თიკას მიულოცე გაბედნიერება, შენც მოგილოცავ, შენი მეუღლეა ხო, როგორც მე მეუღლესთან ერთად ხوار შევწდი, გილოცავ გაბედნიერებას, გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, ვიცი რომ რამოდენიმე დღეში ასევე მიემგზავრებით, ხო? თუ აქ გუშინ გიორგი არჩოძე მეუბნებოდა ნინიო 10-ში მიდისო და გუში ხო 10 იყო, მეთქი წასულა მაშინ როგორ მეპატიჟებით, არა ერთი კვირით გადავდე მოკლესთან ერთი კვირა ხარია რა ამ დღეს მოვისწარი თუ როგორ არის და გაბედნიერებას თუ არ დაიდარდო შემო. არა, თიკა სიმღერის პრემიერაზე რა მოვედი ძალიან. ანუ ნინი ეს არის პირველი სიმღერა, იმიტომ რომ არა, ისიც რა არის, ანუ რაღაცები წერდი სულ ჩემთვის ოღონდ და ეს არის პირველი სიმღერა, რომელიც ესეთი საჯარო გახდება. საჯარო გახდება და ეს რიგით პირველი სიმღერა აი თიკას ანდე, ხო, მე როგორც მივხვდი. კი, იმიტომ რომ უთხარი. ხო, ესე დამირეკე. შენი ხმა მესმის. არა, ხოდა, გოგო, რაღაც სიმღერა დავწერე მე. კი და მოგასმენ, რა ვიცი, მოგასმენინებთ მეთქის, ჩათი გვაქვს გაკეთებული მე თიკას სალომეს და ისე რა, ისე ჩაულებისამებროა ესე მიაკეთებს სიტყვას, გოგო რაღაც და ოი ხო, აბა მიდიო რაღაცა და მე ისე მოხსავაც მოგასმენინე. კარგი, ტექსტი ვისაკუთრეს? ესე იგი პირველი სტროფი შენია? არის ოთარ ჭილაძის და მე მთელი სიმღერა ჩემი. შენი. ანუ მისამღერი და მეორე სტროფი არის ჩემი. არის შენი. კარგი და ნუ თიკა ასრულებს ფანტასტიკურად, იმიტომ რომ სიმღერა უკვე მოვისმინე მე გუშინ მქონდა. ამას კი ხა გაუშვით და ცოტა ვინანე. გაუშვით, გაუშვით. არა, ჯერ არა, ჯერ საუბრობ ხა. ხო და როდის მიდიხარ შენ ამერიკაში და რამდენი ხნით გვემშვიდობები და 17-ში მივდივარ ამერიკაში. რა ვიცი, დროებით გემშვიდობებით. დიდი ხნით არა.
აგერ რამდენჯერ წავედი და უკან ჩამოვედი სადა. ანუ ვერძლებ. ასე თბილისი ბათუმივით დავდივარ ამერიკაში. ანუ თქვენი სიყვარულის ისტორია როდის დაიწყო? ეხა პრინციპში ძალიან ბევრი დაიბეჭდა თქვენზე, იყო რაღაც გარკვეული გადაცემები ტელევიზიის საშუალებით, მაგრამ ნუ რადიოშიც ექსკლუზივის სახით თუ კი ჩვენს ტალღაზეც გაჟღერდება რაღაცა პატარა ისტორიასავით თქვენი სიყვარულის, საინტერესო იქნება ჩემთვის, ხომ ნუ ვიცოდეთ ეხა მეტი. მე აკვარსულ ან რესტორნულ ცხოვრებას ვაწვევი და ამიტომ არ ვიცი ხოლმე მიხდი რა ხდება და ეხა გამაცანით. თემო ტუღუში, ჩემი მეუღლე. ესე იგი მე და თიკა მას ორი თემო გადავწყვიტეთ. იორიოს მეუღლის თემო. ა, ორივეს მეუღლის თემო ქვია. ხო, თემო რა ვიცი, რამდენი 13 წელია ვიცნობთ ერთმანეთს. მეგობრობთ. და მე 13 წელს გადაწყდა, რომ ჩვენი მეგობრობა არ იყო მეგობრობა. და ესე უცებ. ძალიან მალე გადაწყვეტით შეუღლება, იმიტომ რომ ანუ ამერიკაში შეხვდით ერთმანეთს? არა, აქ. აქ. ანუ სანამ წახვიდოდი, გადაწყვეტეთ, რომ ხო, ანუ 13 წელია ვიცნობთ ერთმანეთს, ან ახლო მეგობრები ვართ, ესე თემო მღერის ძალიან კარგად. კი. ანუ შეიძლება სამომავლო დუეტი ჩაიწეროს, ხო? მე ხვეწები და არ შვება. არა, მე ჯერ ერიდება. ძალიან კარგად მღერის, თემო მღერო და მართვეში და ერისიონშიც და ასე რომ დიახ. ესე მუსიკალური ოჯახი, თიკა, შენს ოჯახს რაც შეეხება, რაღაცა სკანდალური ფოტოები იყო, ის იყო. რაღაც სკანდალი დაიწყო თქვენი ოჯახის დაპირება, ხო? შენ ეს ერთი რაღაცა ხალათიანი ფოტო. საცოდავი რაღაც ფოტო ერთი. თიკა, ხო და შენ რო ეგ ფოტო დადე, მაპატი ჩაგეჭერებით, ანუ რაღაცა მსგავსი ფოტო გვაქვს მე და თემოს და აფირამი დადებას და დედა ღმერთო, მე ვთქარი დამისამარე საკერდა ქალი და არ მინდა, არ მინდა არაფერი, არ მინდა გადავიფიქრე. კი, ნამდვილად. შენი თემო მღერის, თიკა? ჩემი თემო არ, ანუ არ, არ მღერის, მაგრამ ერთი სიმღერა რაღაც ჩავწერეთ საქორწილოდ, საქორწილისთვის, ანუ ხო? ჩავწერეთ ერთი სიმღერა და ნუ არა უშავს გამოვიდა.